გაიმარჯობათ, მე ვარ ksfinehost.com-ის მთავარი ადმინისტრატორი ვასიკო და ამ ვიდეოში გასწავლით ლოგოს შექმნას. ესე იგი, ამისთვის საჭიროა გვქონდეს ლოგოს მეიკერი. შევდივართ ჩვენ საიტზე ksfinehost.com-ზე, შემდეგ soft პროგრამები და ველოდებით, როდესაც შემოდის. შემდეგ აი ლოგოს მეიკერი და გადმოვიცეთ. შემდეგ გავხსნით, ამოგვიდგენს ესეთ რაღაცას open image და რომელი სურათიც გინდათ ლოგოს რო გავაკეთოთ. მე მაგალითად ეხლა ამოვირჩევ აი ამას. აჰა. შემდეგ მივდივართ adjust image, შემდეგ მიცემთ აი ამას, აი this tool will all you make. შემდეგ ამას page და შემდეგ export to WAD. შემდეგ ეხლა ვწერთ ესეთ კოდს. ესეთი აჰა. ტებდეცარ wait. აი ესეთ კოდს. შემდეგ სადაც გვინდა რომ გაჩნდეს ეს ფაილი და სახლანიც. დაველოდოთ. ჰა, ლოგო გაკეთდა. შემდეგ ამას შევდივართ ქაუნთერის მთავარ პაპკაში. შემდეგ ks strike და აქ ვაგდებთ ლოგოს, აი. ამის შემდეგ ოფციონიდან არაფერ არ შეცვალავთ, თორე ლოგოს ვეღარ დახატავთ, რომელსაც თქვენ ჩააგდეთ. კაი, სულ ეს იყო.